საკვები, რომელიც ყველაზე მეტად ზრდის ჩვენს მადანს, ანუ რაც მეტ ვჭამთ, უფრო მეტი გვინდება. რა თქმა უნდა, ეს არის მარტივი ნახშირწყლებით გატენილი პროდუქტები, ეს არის ფუნთუშები, საკონდიტრო ნაწარმები, ვაფლები, საცმუცნაოები, ტკბილეული და ცომეული. რო ჭამ, უფრო მეტი გინდება. აი, გამოცდილება არა გაქვს, აი რო შეხვალ რაღაც ფასტ-ფუდების დაწესებულებაში, აი სახლთან ახლოს სპორტის სასახლესთან მაქვს ერთი დაწესებულება, შევდიოდი ხოლმე ესე იგი ადრე, გამოვსკდებოდი, იქიდან გამოდიოდი თითქოს მთელი კვირა ვერაფერს ვერ შევჭამ რაღაც გახეთქილი, სახლში რომ მივდიოდი მალევე, ვაღებდი მაცივარს, ან ისევ აპლიკაციაში შევდიოდი და ვფიქრობდი რა გამომეძახებინა და რა მეჭამა. ან გინდაც კაცი რომ მიდის რესტორანში, სვავს, ჭამს, იღებს ცალკე სასმელიდან ნახშირწყლებს, ცალკე ხაჭაპურებიდან და ასე ვთქვათ ტორტებიდან, სახლში რომ მოდის, ისევ მშიერია და გეუნება მიდი კარტოფილი გამიცხელი, ან თვითონ მიდის მაცივარში და ეძებს რაღაცებს. ამიტომ რაც ნაკლებ მარტივი ნახშირწყლებით გატენილ პროდუქტს მიიღებ, მით უფრო მარტივად გააკონტროლებ შენს მადანს.